Jasný, že nám Eduard Ševarnadze si inaugurácia a odgoma dres. Eduard Ševarnadze, kde to bol inaugurácia a odgoma sa emocíruje, ktorom tkva tári satáni za emi sa kartolúši. Ez ari zer drola cinizmi, cmina ta cmina dresa saulis mimart. Ise ve rogur satanori cinizmi ego, egre to bol arčovane bis gamartva 9 aprils. Ta šorz gatulili nabijic. Verdavičevim, ktorom sore Ševarnadzem gatvala sagotari inaugurácia a odgoma. Tumca šeileba aset ziko. Upro es ziko satanis surprizi, sagotari ხელდასხმულის მიმართ, რაღაც სატანური კანონზომიერების გამოვლინება, რადგან 2000 წლიდან იწყება სატანის აღზევების ეტაპი, მისი მძლავრობის ჟამი. ედუარდ შევარდნაძის ინაუგურაცია, ეგრეთ წოდებული ინაუგურაცია, აღდგომა დღეს, ესა ანტიაღდგომა საქართველოში. ღვთის გმობის არნახული გამოვლინება, მაგრამ ღვთის მოწინააღმდეგე მზაკვარია და ბევრი რამ იცის თვით ღვთის ბრჭყალებში სფეროდან. მისი გათვლითი გონი წარმოუდგენლად დახვეწილია დღეს, ამიტომ მან იცის რა შემთხვევაში წაართმევს ღმერთ ჩვენზე მადლის გარდმოვლენის საშუალებას, რაც მისი მთავარი მიზანია. ამ შემთხვევაში ადამიანები მოწყვეტილნი ვიქნებით ღმერთისაგან და უმადლოთ მას, მიეცემა სრული საშუალება ჩვენი მართვისა, ჩვენი სულების დაუფლების. მან იცის რა შემთხვევაში ვეღარ ბრჭყალებში ვეღარ ჩაერევა ღმერთი ჩვენ საქმეებში. აღდგომა დღეს ამ გაუგონარი მკრეხლობის დაფიქსირება, რომ ქართველები მართველად ვაკურთხებთ ბრჭყალებში ვაკურთხებთ მის ხელდასხმულს უკიდურესად მოგვაშორებს უფალს და სატანამაც სწორედ ამაზე გათვალა. რატო მაინც და მაინც საქართველოში? იმდენ რომ ღვთის მოწინააღმდეგე ძალებიც ემზადებიან აპოკალიფსური ჟამისათვის, ისევე როგორც ანგელოზნი და კეთილი ძალები, და მათ იციან საქართველოს მისია. უფლისაგან დაგისრებულ აპოკალიფსურ ჟამს აღსასრულებლად ამის ჩაშლა მარტივად რომ ვთქვათ მათი მიზანი. უფალი ყოვლის შემძლე მაშინაა, როცა ჩვენი კეთილი ნებაცაა საამისო. თუ ჩვენ ბოროტისკენ ვართ ნებაყოფილობი და ცნობიერად მიქცეულები, თუ აღდგომა დღეს ბარაბას ვადგამთ თავზე გვირგვინს სიხარულით, იქ სამართლიანი უფალი უძლურია ბრჭყალებში. ძალით შეცვლა ნებისა ჩვენთვის მის კეთილ არს ეწინააღმდეგება. ეს იცის მისმა მოწინააღმდეგემ და რაც მეტი უზნეობა იქნება საქართველოში, რაც მეტი გმობა სიწმინდისა, მით ვეღარ ასრულება ის, რაც საქართველოზეა დაწერილი. წმინდა წერილები სატანამაც იცის. აი ეს საფრთხე ემუქრება ახლა საქართველოს და მასზე განსაკუთრებულად მუშაობენ სატანის მიერი არსებები. შეიძლება ჩვენი წარმოდგენა გადაჭარბებულად ეჩვენოს მკითხველს ფერები გამუქებულად, მაგრამ ფიქრობთ ეს სწორედ ასეა და ხსენებული საფრთხის გაცნობიერება გვიბიძგებს სწორი ქმედებისაკენ. რათა შეძლებს დაგორა წინ აღუდგეთ სულიერ პლანში ამ ყველაფერს, ისევე უფლის შეწენილი და ჩვენი მხრიდან საამისო მსხვერპლის გაღებით თვითდათმობის რაღაც ხარისხით. 2000 წელი აღდგომა.